PMG სახელმწიფო საკუთრებაში არსებული უნიკალური ბალნეოლოგიური კურორტი ახტალა ელექტრონულ აუქციონზე გაიყიდა. იგი კომპანია Global Victory Georgia-მ 3,760,000 ლარა შეიძინა. აუქციონის პირობების თანახმად ტერიტორიაზე თანამედროვე სტანდარტების შესაფერისი და არის 120 ნომრიანი სასტუმრო კომპლექსი მოეწყობა, რისთვისაც შემსყიდველმა 12 მილიონი ლარის ინვესტიცია უნდა განახორციელოს. ეს კომპანია Global Victory Georgia საქართველოში გასული წლის მარტში დარეგისტრირდა. ისი 100%-იანი წილის მფლობელები არაბთა გაერთიანებულ საემიროებში რეგისტრირებული დაახლოებით ანალოგიური სახელის Global Victory Investments Limited-ია, ხოლო დირექტორი ადგილობრივი ირაკლი ხუჭუა გახლავთ. PMG-მ გამოაკვლია, რომ ეს არ არის ამ კომპანიის პირველი ან ერთადერთი შენაძენი. ჯერ კიდევ წლის დასაწყისში თბილისში მიხეილ ჯავახიშვილის 12-ში ეს ყოფილი ელბაკიძის ქუჩა გახლავთ. მდებარე შენობის ნაწილი, ღვინის სარდაფი და პირველი სართულის პარკი, რომელსაც კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი აქვს, არაბთა საემიროებში დარეგისტრირებული კომპანიის შვილობილმა სწორედ აი ამ საწარმომ, Global Victory Georgia მიყიდა. მაშინ აუქციონში სამი პრეტენდენტი მონაწილეობდა, გამარჯვებულად კი სწორედ Global Victory Georgia გამოცხადდა, რომლის შეთავაზებული ფასი 1,058,000 ლარი იყო. ჩვენ ვცდილობთ და დავადგენთ კიდეც მეც ამ კომპანიაზე, რასაც აუცილებლად შეგატყობინებთ ჩვენი ეთერის საშუალებით. აქვე ბოლო განახლებული ინფორმაციით, საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს სახელმწიფო ქონების ეროვნული სააგენტოს ინფორმაციაზე დაყრდნობით, ეს საუბარია პროექტი 50 ქონება შენისასტუმროს პარკებში, სულ 19 ობიექტი გაიყიდა. ამ 19 ქონების პრივატიზების შედეგად მიღებული თანხა ჯამში 53 მილიონ ლარს აჭარბებს, აჭარბებს 323,001 ლარით. ბაზარზე არსებული სასტუმროების მუშაობა რაც შეეხება 2018 წლის მაისში საქართველოში სამ ვარსკვლავიანი სასტუმროების საშუალო ფასმა 127 ლარი შეადგინა. სამ ვარსკვლავიან სასტუმროთა შორის ყველაზე მაღალი საშუალო ფასი თბილისში დაფიქსირდა 157 ლარი. და ეს მონაცემი საშუალო ფასზე 15%-ით მაღალია. სამვარსკვლავიან სასტუმროში ღამის გათენება ყველაზე იაფი ქვემო ქართლში ღირს და ის 50 ლარზე ნაკლებია. PMCG-მ გამოიკვლია ამბები და თბილისის შემდეგ ყველაზე მაღალი ფასი სამცხე-ჯავახეთში ფიქსირდება. 150 ლარზე ნაკლებია ღირებულება კახეთში და მცხეთა-მთიანეთში. გურიაში ფასი 100 ლარს მცირდება, ხოლო იმერეთში კი 100 ლარზე ნაკლებია. ოთხვარსკვლავიანი სასტუმროების საშუალო ფასმა მაისში 232 ლარი შეადგინა. სამვარსკვლავიან სასტუმროთა მსგავსად ყველაზე მაღალი საშუალო ფასი ოთხვარსკვლავიან სასტუმროთა შორის თბილისში დაფიქსირდა 261 ლარი. და ხუთვარსკვლავიან სასტუმროთა საშუალო ფასმა მაისში თითქმის 400 ლარი შეადგინა. მშაუბარი 399 ლარზე. თბილისში ამ ტიპის სასტუმროებში სტანდარტული ორადგილიანი ნომრის საშუალო ფასი 600 ლარია, ხოლო კახეთში 358, სამცხე-ჯავახეთში 354, ხოლო აჭარაში 269. ამიტომაც გამოვიდა 400 ლარამდე. საოჯახო ტიპის სასტუმროების საშუალო ფასმა მაისში 72 ლარი შეადგინა. ამავე თვეში ყველაზე მაღალი ფასი საოჯახო ტიპის სასტუმროებში მაინც ქვემო ქართლის და გურიის რეგიონებშია დაფიქსირებული. აი, რაც შეეხება ეგრეთ წოდებულ ბინებს, ანუ apartments, Airbnb-ს მიხედვით, მაისში საქართველოს 5 თვითმართველ ქალაქს შორის ყველაზე მაღალი საშუალო ფასი მაინც ბათუმში იყო, 48 დოლარი. შემდეგ უკვე მოდის თბილისი 44 დოლარით, ფოთი 42 დოლარით, ქუთაისი 28 დოლარით და რუსთავი 20 დოლარით. საქმეს არ უნდა მოუწყდეთ და ამიტომ დავიწყე მაინც უმთავრესით, რომ არ გადაგაოთ ზედმეტად სამთავრობო პერიპეტიებით, მით უმეტეს რომ საქართველოს დაახლოებით ერთი თვი თუ რამდენიმე კვირით, 2-3 კვირით გნებავთ ტექნიკური თუ გარდამავალი მთავრობა ეყოლება. 21 საუკუნეშიც მოვესწარით დროებით მთავრობას. საყველეში კი სამინისტროების რაოდენობა 14-დან 11-მდე მცირდება.
ამის შესახებ პრემიერ-მინისტრობის კანდიდატმა მამუკა ბახტაძემ როსტომ მეფის სასახლეში გუშინ უმრავლესობასთან შეხვედრის შემდეგ გამართულ ბრიფინგზე განაცხადა. მისი თქმით, ცვლილება ჯამში ექვსა მინისტრო შეეხება, თუმცა კონკრეტული უწყებები ბახტაძეს არ დაუსახელებია. ამბობს, რომ მთავრობის ახალ შემადგენლობაში იქნებიან ახალი სახეები. ამასთან პრემიერობის კანდიდატი პარლამენტს მოუწოდებს მაქსიმალურად შემჭიდროებულ დროში მოხდეს პარლამენტის მიერ ახალი მთავრობისთვის ნდობის გამოცხადების პროცედურის დასრულება. თუმცა ამაზე ირაკლი გობახიძე პასუხობს, რომ ერთკვირაში ამ ყველაფრის გაკეთება წარმოუდგენელია. მამუკა ბახტაძის განცხადებით კი 2018 წლის ბოლოსთვის მთავრობის მოცულობა მთლიანი შიდა პროდუქტის 4.2%-ამდე შემცირდება. მთავრობის კონცეფცია არ გულისხმობს მხოლოდ სამინისტროების რაოდენობის შემცირებას. ეს არის კონცეფცია, თუ რა წილი უნდა ქონდეს მას მთლიან შიდა პროდუქტში, მთლიან ეკონომიკაში. რა აქვს შესამცირებელი მამუკა ბახტაძეს? მოდი გადავხედოთ ყველაზე მტკივნეულს, ანუ ადამიანურ რესურსს. რამდენი ადამიანია დასაქმებული ჩვენ სამინისტროებში? BMG-მ უკვე ფორბსულად დათვალავად ყოფეს ყველაფერი და ერთგვარი რეიტინგიც კი გაამზადა გუშინ საღამოსვე, რომელიც ნაწილობრივ ბექაბაციკაძემაც გაახმოვანა საღამო საქმის კურსში. თუმცა მოდი გადავხედოთ სამინისტროებს შორის დასაქმებულთა რაოდენობით თავდაცვის სამინისტრო ლიდერობს. 2018 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის მიხედვით ამ სამინისტროს დაუწყებას ცხადია ჯარის ჩართვით 51.992 ადამიანი ყავს დასაქმებული. მეორე ადგილზე შინაგან საქმეთა სამინისტროა 24822 დასაქმებულით, მათ შორის არიან საპატრულო პოლიციის თანამშრომლები. მსხვილ სახელმწიფო დამსაქმებლებს შორის ზომით მესამე ადგილზე საქართველოს კულტურისა და სპორტის სამინისტროა 7054 დასაქმებულით. ფინანსთა სამინისტრო ჯამაგირს 5070 კაცს აძლევს. საქართველოს სასჯელ ასრულების და პრობაციის სამინისტრო 4460 საჯარო მოხელეს ინახავს. საქართველოს გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტრო 3568 საჯარო მოხელეზე აგებს პასუხს. სერგენკოს უწყება შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტრო 2658-ს, იუსტიციის სამინისტროში 1602 საჯარო მოხელეა, განათლების და მეცნიერების სამინისტროში 1430, ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროში 929, საგარეო საქმეთა სამინისტროში 835. რეგიონალური განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტრო ჯამში 382 მოხელით არის წარმოდგენილი, ხოლო ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა და განსახლებულს და ასევე ლტოლვილთა სამინისტრო 259 საჯარო მოხელით. შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში საქართველოს სახელმწიფო აპარატი სულ 31 სახელმწიფო მინისტრის აპარატი სულ 31 საჯარო მოხელე არის წარმოდგენილი. წინა პრემიერის პირობებში სამინისტროების რაოდენობისა და მთავრობის ზომის შემცირების, თუ გნებავთ დაპატარებების შედეგებსაც შეგახსენებთ მაინც, 14 სამინისტრო საქართველოში 2017 წლის ბოლოდან გვაქვს. იქამდე მთავრობას 18 მინისტრი მართავდა. ეს იყო ის რეალობა. ბიზნეს მედიას მიერ ოფიციალურად გამოთხოვილი ინფორმაციით, რომელიც ყველა სამინისტრომ მოგვაწოდა გარდა საგარეო საქმეთა სამინისტროსი, ვითარება ფინანსების დაზოგვის ნაწილში ასეთია. ოპტიმიზაციის შედეგად სამ სამინისტროში სულ გაუქმდა 174 შტატი. ყველაზე დიდი შემცირება მაინც ენერგეტიკის სამინისტროს გაუქმების შემდეგ მოხდა, რომელიც ეკონომიკის სამინისტროს შეუერთდა და ამ გადაწყვეტილებამ 101 საჯარო მოხელე შეიწირა. 47 შტატი გაუქმდა გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროების გაერთიანების შედეგად, ხოლო სპორტისა და კულტურის შერწყმის გამო კი 26 შტატი. აი, რაც შეეხება დაზოგილ თანხებს, გარემოსა და სოფლის მეურნეობის სამინისტროში აცხადებენ, რომ გაერთიანების შედეგად პირველ ეტაპზე 300,000 ლარი შემცირდა მათი ბიუჯეტი და მოსალოდნელია, რომ წლის ბოლომდე კი 1,100,000 ლარი იქნება ჯამურად. რაც შეეხება სხვა სამინისტროებს, რა თანხები დაიზოგა ოპტიმიზაციის შედეგად, ეს ყველაფერი უცნობია. უცნობი, მე მგონი, მათთვისაც არის და შესაბამისად აქ უკვე ჩვენთვის. მთავრობის ზომის შემცირება საერთაშორისო
საფინანსო და ზოგადად საერთაშორისო ორგანიზაციები მაშინ დადებითი შეფასებებით შეხვდნენ. დიდად კრიტიკას ალბათ არც ახლა უნდა ველოდოთ. ADB, აზიის განვითარების ბანკის კვლევაში ქვეყანაში ფინანსური განვითარების ძირითადი ტენდენციების და ბარიერების მიმოხილვაა. Და კიდევ ერთი თემა განხილული და აღნიშნული ასევე ჩემო ბატონო, რომ საქართველოს მოსახლეობის პრობლემა არ ასესხებზე ხელმისაწვდომობა, არამედ დაბალი შემოსავლები და დანაზოგია, ასევე ფინანსური განათლების ნაკლებობა. კვლევაში ნათქვამია, რომ ფინანსებზე წვდომა პრობლემას წარმოადგენს მცირე ზომის ბიზნესისთვის, თუმცა ასევე პრობლემაა ის, რომ მათ საკმაოდ მცირე რაოდენობით აქვთ დანაზოგი. კვლევის ფარგლებში კომერციული ბანკებისა და სხვა საფინანსო ინსტიტუტების გამოკითხვის შედეგად შემდეგი პრობლემები გამოიკვეთა. აზიის განვითარების ბანკის დასკვნაში ბანკები მთავარ პრობლემად ასახელებენ ფაქტს, რომ საბანკო ანგარიშის გასახსნელად პირის იდენტიფიცირებაა საჭიროდ, კერძოდ ამ შემთხვევაში პირს ბანკში ფიზიკურად უწევს მისვლა, მიუხედავად იმისა, რომ ელექტრონული ხელმოწერა საქართველოში დამკვიდრებულია. ბანკის ის მაინც არ არის საკმარისი საბანკო ანგარიშის გასახსნელად. პრობლემატურია, თუმცა ძირითად პრობლემას ნამდვილად წარმოადგენს საქართველოში მობილური და ინტერნეტ აბონენტების რაოდენობა. საქართველოში მობილური აბონენტების რაოდენობა გაცილებით მეტია, ვიდრე რეგიონის სხვა ქვეყნებში, თუმცა მობილური აბონენტების რაოდენობისგან განსხვავებით ძალიან მცირეა ინტერნეტის მომხმარებელთა რაოდენობა. საქართველოში ინტერნეტს მოსახლეობის უკეშად 50% იყენებს, მაშინ როცა რეგიონის საშუალო მაჩვენებელი 73%-ია. სომხეთში ანალოგიური მაჩვენებელი 72-ია, აზერბაიჯანში კი 78. ეს არ არის მხოლოდ ჩვენი დასკვნა, ეს აზიის განვითარების ბანკის დასკვნაში არის. ასევე ერთ-ერთ მთავარ პრობლემად სახელდება მოსახლეობის დაბალი შემოსავლები და კვლევაში აღნიშნულია, რომ საქართველოში სიღარიბის მაჩვენებელი მაღალია და ის აღემატება რეგიონის სხვა ქვეყნების მონაცემებს. კვლევის მიხედვით პრობლემას წარმოადგენს ფინანსური განათლების ნაკლებობაც. ამასთან კვლევის მიხედვით საქართველოში დიდ პრობლემას არ წარმოადგენს საფინანსო სისტემისადმი ნდობა. საქართველოში ბანკებისადმი ნდობა მაღალია, რაც არაერთი კვლევით დასტურდება. მაგალითად ისეთი, როგორიც არის აისეტის და ტიბისის მიერ ჩატარებული კვლევის შედეგებით, სადაც მოსახლეობის 79% უპირობო ნდობა აქვს თანხების ნდობისა კომერციულ ბანკებში. ამასთან საქართველოში ბანკების მიმართ ნდობა ერთ-ერთი ყველაზე მაღალია ევროპაში. აი ამითი რეზუმირდება ეს კვლევა. კიდე კარგი, როსტომ მეფის სასახლეში ახლო გასულ კვირას საპარლამენტო უმრავლესობის და გიორგი კვირიკაშვილის მინისტრთა კაბინეტის რაფორმატითაც იყო შეხვედრაზე, UNICEF-ის გარდა ADB-ს ეს დასკვნაც არ წაიღეს. თორე არ ვიცი, მე ალბათ თავრობის გადადგომა კი არა, ტექტონიკური ძვრები მოხდებოდა საქართველოში. ისე ყოველ წელს ალბათ თარიღად უნდა შევიტანოთ კალენდარში, როცა UNICEF-ი გამოვა, რომ დაველოდოთ და დავამთვიოთ იმ დღეს, რომ იქნებ იმ დროს და ინფორმაციის პოლიტიკური უმრავლესობა შეიკრიბოს ხოლმე და თავისი აზრები გაგვიზიაროს UNICEF-ის დასკვნასთან დაკავშირებით, რომელშიც ძალიან ბევრი უზუსტობაა, მათ შორის ელემენტარული თარგმანის. საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ინფორმაციით კი 2018 წლის პირველ კვარტალში დაქირავებით დასაქმებულთა საშუალო თიურმა ხელფასმა 1059 ლარი შეადგინა, ასეა. 2017 წლის პირველ კვარტალთან შედარებით საშუალო ხელფასი 7%-ით არის გაზრდილი და 2018 წლის პირველ კვარტალში ყველაზე მაღალი საშუალო ხელფასი მაინც საფინანსო სექტორში ფიქსირდება. აქ გასაშუალოებული ხელფასი 2305 ლარია, მეორე ადგილზე პროფესიული სამეცნიერო და ტექნიკური საქმიანობა 1743 ლარი, ხოლო მესამეზე კი კომუნიკაციის და ინფორმაციის სექტორი 1686 ლარით. ყველაზე დაბალი ხელფასი განათლების სფეროშია, ქვეში საშუალო 567 ლარი და შემდეგ მოდის უკვე სოფლის მეურნეობა 683 ლარი, ეს ზრდის ტენდენციით, ზრდის შკალით. ხოლო 2017 წლის პირველ კვარტალთან შედარებით საშუალო თვიური ხელფასი ყველაზე მეტად ადმინისტრაციულ საქმიანობაში გაიზარდა 27%-ით. შემდეგ უკვე მოდის საფინანსო საქმიანობა 21%-ით. საზღვარგარეთ დასაქმებულთა მიერ საქართველოში გადმორიცხული თანხები
2018 წლის მაისში 2017 წლის მაისთან შედარებით 15 მილიონი დოლარით გაიზარდა. 13%-ია. და სულაც არ არის თარსი. მაისში სულ 130 მილიონი დოლარი გამოიწყა. 13-დან 0. რაც მაისისთვის რეკორდული მაჩვენებელია. არასდროს მაისში საქართველოში 130 მილიონი დოლარი და მეტი თანხა არ გამოიწყულია. ესეც კალენდარში უნდა შევიტანოთ UNICEF-ის თარიღთან ერთად. რომ მაისში ამდენი ფული საქართველოში არასდროს გამოიწყულა. საქართველოდან საზღვარგარეთ კი 19 მილიონ 600 000 დოლარი გადაირიცხა, ანუ ამ ქვეყანამ ერთი თვის განმავლობაში იქეთ 19 მილიონ 600 000 დოლარი გადაირიცხა და ეს მილიონ ნახევარი დოლარით მეტია შარშანდელ, ანუ 2017 წლის მაჩვენებელზე. ჯამში, იანვარ-მაისში 609 მილიონი დოლარი გამოირიცხა, რაც გასული წლის პერიოდზე თითქმის 20%-ით 98 მილიონი დოლარით მეტია. მაისში საზღვარგარეთ ფულად იგზავნილების ზრდა მნიშვნელოვან წილად იტალიიდან, საბერძნეთიდან, ისრაელიდან და შეერთებული შტატებიდან ჩარიცხვების ზრდამ განაპირობა.